დღეს სუპერ სტუმრები მყავს გიო თავის სანისთან ერთად. ნახეთ, მარტო მანქანებს არ აჭკვიანებს გიო, ძაღლებსაც აჭკვიანებს თურმე როგორც გავიგე და ეს მანქანა უბრალოდ ახლოდან ნანახი ხალხს, ეს არის საოცრება. ამ მანქანაზე ძალიან დიდი ვიდეო გელი წინ, იმდენად დიდი ვიდეო, რომ შეიძლება ნახევარსაათიანიც კი გამოგვივიდეს. ხო მართლა, ესე იგი ჯერჯერობით აქსიალ ჰონჩო პირველზე, მეორეზე არის ვახოს ის თუ გახსოვთ ის 6-6-ზე და მოკლედ ჩვენი დროა. რა თქმა უნდა, ჩვენი Zoom ტესტის დროა, შენ ხომ მზად ხარ? და ეს ის შემთხვევა, როდესაც სულ მიწერენ ხოლმე, უკუღმა იყვანე, უკუღმა და გამომდინარე იქიდან, რომ ეს მანქანა კონკრეტულად გიომ კრაულინგისთვის არ გააკეთა, ეს გააკეთეს ლაქშერად რო იაროს, აი ბაგისთვის და უკან აქვს უფრო მეტი სიმძიმე. მაგიტომ გადავწყვიტეთ, რომ ავიდეთ უკუღმა და თქვენი სურვილი შესრულდა. პირველი არის 50 გრადუსი. ფეხს მივადებ, რომ არ ჩამოგვიცურდეს. კაი, ძალიან მარტივად ადის. 50, მოდი 12 იყოს, გავრისკოთ ვნახოთ. წავიდა. ეს უშლის. აბა, ოდნავ რას გონი, ოდნავ. ავიდა. მელა. ძალიან რთულია. 51, წავიდა. არ იჩქარო, არ იჩქარო, თორე გადაყირავდები ეს მონსტრი. მეგობრებო, 9 კილოა. წავიდა 51 გრადუსი არა კრაულერისთვის, აი ესეთი შედეგი. Damn, I probably ain't checking my six. Say the day with a flick of the wrist. Work together.